Čo si konkurent chyť osmý deň. Ale to sa myšlo. წამაწერენ კარგად ქონდა გასწორება. შენ გასწორება მომეცია და მეკონა პოლი. წერან. აბა აქეთ მოტრიალი თორია. აქეთ აქეთ. ოლივე, თურკა, თურკა. აქეთ მოტრიალი. აი, მიდი, დაი. აი, მაგიტო არესმის ფეგურს რაღაცას რო ეუნები ვერიგებენ. საღო, საღო, საღო. Ela chama isso, ó. Reacção, né? ფიქსირებული კადრია. მაგინ? ვაუ. ეგა აი ეგ შეინახე ეგ ფოტო. დაუსწორდება აბუხს. მაგარი ფოტოა ძალიან. ეს ნახე. თურქა მაგარი კაცი. არბიც. მე მომოვალ ჩემს ვინ ჩაგიტო. ლაშას ჩაუყარე ვაფშე ან ჰო ან მე ჩამიყარე. შენ გადავიტანე. ეს ზაგაია თქვი. ჰმ. რაპატები მაგარი ტექნიკურია. ეს ძალიან პატარა. ეს მომწროკია. ჰმ. ას ჰო მეორე გუნდი კოტანჯა კოტანჯა და კოტანჯა თამაში ჰა კოტანჯა აგეს არის დავიდი რომ მაღალი რო არის ხუჭიჭა პროგრამისტია პროგრამისტი რაიც საიდა მისია ენა არის ეგეთი ეს პროგრამა ხო მაგის დახმარება დაჭირდა და გამოიყენა ის ის რაღაცები? მე მგონი ხო. კარგად გამოჩინე სა. აა.
אבו מי מנשק עלה? מרתו אבו חפאי יקודן תשפט הרבי ידי אורי סנחה אומר ისერა შემდეგით გამოწავოთ ხო? ჩავს რა გადა? ჩავს რა გადა? შტატებში გააზრინა. და წილმიწია ბურთი ბიჭო წილმიწია ბურთი ძალა და ოფტო რა გუნდია და აგებენს ხო პასი ვინ მისა ბატონო ის კარში დგას სულ? აი, დაბალი, დაბალი.
გამოიდა. აიმე שייך, הגלש! კუტხურია, კუტხური! აბუ თურქამ ისა აბუხვაიას აღო მეკარე ტომ ვის ცომას კი მისა რა ტექნიკურია კაროჩე სტრაფი ფეხები რაღაცა ყველაფერი ადგილზე აქვს მაგრამ რაღაც მარილი აკლია რა რაღაც მომენტებში თორე ხა ფინალში შეაგდო გოლი ოპა Хилад, хилад, хилад. Вот агия.
ბეგიდა კეტილია უდა რაღაცებს მოგერ მე მომასფენია ხიდე ვერ გავიგე ბოლო ანუ ეგ როგორც გაიხსნება მე გამოზამა ჯატვა როგორ არის? დარჩი. დარი. არი ხო ფუტბოლი. აი, აი, აი. აი, აი, აი. დარი. ხუთ. აა, მოდი უკა. სანაიპარე. უკა ზევი, ზევი, უკა ფუტბოლი, ზევი. კილა. აი, შეკეთე, შეკეთე. კიტელი თურქა აბუ ისე ხო თურქა აბუ ისე ეს კიდე არ
უკა, უკა, უკა. დაი. დაი, რივოკი მოიმართ, მიდი. დაი, ხოლე. ოჩა, დაი, ჩატა. ტვალი, ტვალი, ტვალი. ტვალი, მიდი, ტვალი. ფინთო დო აუ ელენე არა არა მეკარე მაიგო და მერე დაატო ჰა ამათ ვერ დაიწყეს ანგას მოხდა ალბათ? ნო, ნო, ვარ ჩაშენებული. კარი დამოსწრო. ოპა, ოპა. აჩო. კუკური, კუკურია. ეჩავაც, ნე. ალე ბიჭო.
ოღონდ აფიქსნა. რა კიდე ვიდა გიდაური გამაკლებული პორტა ვიდის წინა მომატებული წინა ყოლეჭია. სარი გასული. ეს სიმის მალე უნდა გადავა. გოლ! ვიცი აქ გოლი. ხინტიბ შენში აგდე? გოლი ვიცი აქ და გოლი. შუბითიძე მისთა ხინტიბას. შუბითიძე სპასი და ხინტიბას გოლი. გოლი გაიტანა ხინტიბი ხინტიბამ და პასი შუბითიძე მისა შუბითამ შოტი რა 4-4 უა გელაშა? გელაშ მეორე მხარეს დადეკი შე დებილო. გელაშ? გელაშ? აკე დადეკი. კარში წასულიყო ვეჭველი გოლი იყო. Just look at me! I'm home!
გოლი. Neymar, Neymar.